BMG მეორე დღეა მოქალაქეებს ყველა მეტროს კარი დახურული ხვდებათ, რაც დისკომფორტისა და საცობებით სავსე ქალაქში კიდევ უფრო მეტად გაპრობლემებული გადაადგილების გარდა ადგილობრივ ბიუჯეტს მნიშვნელოვან ზარალსაც აყენებს, როგორც ცნობილია, დღიურად ავტობუს და მეტროს ჯამში სადღაც 75-დან 80,000 მგზავრამდე გადახავს მემანქანეების პროტესტის გამო კი ერთის მხრივ. ფაქტობრივად განულდა მეტროს შემოსავალი და ასევე განულდა ავტობუსის შემოსავალიც, რადგანაც როგორც მოგეხსენებათ, მერიის გადაწყვეტილებით მოქალაქეებს ავტობუსები უფასოდ ემსახურებიან. ჩვენ გვინდოდა დღეს ყველა იმ პრობლემაზე და გამოწვევაზე, რაც ქალაქს უდგა სატრანსპორტო კუთხით, გვესაუბრა მერიის ან სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელ პირებთან ერთად. გუშინდელი მთელი დღე ფაქტობრივად დავკარგეთ მათ შეთანხმებაში, თუმცა ყველა მათგანმა გულისხმობ როგორც მამუკა კობახიძეს, ასევე ირაკლი ხმალაძეს სტუმრობაზე უარი განაცხადა. თუმცა ამ წუთებში ჩვენთან ერთად იმყოფება საიას ხელმძღვანელი სულხან სალაძე და ასევე ვიტალი გიორგაძე, რკინიგზელთა პროფკავშირების თავმჯდომარე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ დილიდან ასე ადრიანად ჩვენთან ერთად იმყოფებით. მინდა რომ დავიწყოთ იმ შეხვედრით, რომელიც გუშინ გვიან ღამე შედგა თბილისის მერსა და გაფიცულ მემანქანეებთან. ფაქტობრივად არნაირი შედეგი ამ შეხვედრას არ მოჰყოლია, რადგანაც ბევრმა მემანქანემ დატოვა შეხვედრა. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ, ბატონ სულხან, თქვენგან დავიწყოთ, რა პირობებით მივიდა თბილისის მერი, რა შეთავაზება მიიღეს მემანქანეებმა და რამდენად არსებობს დღესდღეობით იმის რესურსი, რომ ეს ადამიანები წამოვიდნენ დათმობაზე და მეტრომ განაახლოს მუშაობა. მადლობა, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. პრინციპში მეც ის ინფორმაცია მაქვს ამ წუთში ამ შეხვედრასთან დაკავშირებით, რაც მედიით დღეს დილით გავცელდა, აქ საუბარი იყო 2019 წლიდან შესაძლო მატებაზე, შრომის ანაზღაურების, თუმცა რაიმე ისეთი კონკრეტული გადაწყვეტილი ფორმით დაპირება, რომელიც ნამდვილად სისულელში იქნებოდა მოყვანილი, როგორც მე ვიცი, ეს არ ყოფილა. ფაქტია ერთი, რომ ჩვენ გვაქვს ორი მოცემულობა, ერთი ის, რომ შეუძლებელია ქალაქში მეტრო დიდი ხნის განმავლობაში იყოს გაჩერებული. და მეტროს როლი არაუბრალოდ როგორც სატრანსპორტო საშუალების როლი, მას მარტო სოციალური დანიშნულებაც აქვს ძალიან ბევრი ადამიანისთვის მართლა ეს არის მხოლოდ ერთადერთი სატრანსპორტო საშუალება ქალაქში გადაადგილებისათვის. და მეორე არის ის, რომ მოლაპარაკებებს წინ ვერაფერი ვერ დაუდგება, თუ მიუხედავად იმისა, რომელი მხარე იქნება შეეცდება ამ სიტუაციის ჩიხში შეყვანას, ეს რა თქმა უნდა იქნება ძალიან ცუდი და პირველ რიგში დააზიანებს თვითმმართველობის, ასე ვთქვათ, როლს და ფუნქციას ქალაქში. უბრალოდ მე გულის კივილით მინდა აღნიშნო, რომ შეიძლება და პროცესები არ მისულიყო აქამდე, რომ იგივე თვითმმართველობა უფრო ადრე დამჯდარიყო მოლაპარაკებების მაგიდასთან და იყო ამის რესურსი, თქვა ჩვენ გუშინ მოვისმინეთ მემანქანეების პოზიცია, რომ ეს არ იყო, თქვა მოულოდნელი გაფიცვა და აქამდე ისინი იყავით გუშინ მთელი დღე და ხვდებოდით, რას ამბობენ, ანუ ამ დროის განმავლობაში ქონდათ მათ შეხვედრები, კომუნიკაცია და იყვნენ გაფრთხილებული მერიის წარმომადგენლები. იცით რა არის ჯერ მოდი ის თქვათ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც არანაირი სამართლებრივი ლოგიკაში არ ჯდებოდა, როდესაც მეტროს მემანქანეებს უთხრა პრაქტიკულად მეტროს თანამშრომლებს, რომ გაიფიცეთ, მაგრამ არა სამუშაო საათებში და გაფიცვის მთელი არსი ის არის, რომ სამუშაო საათებში ხდება ეს გაფიცვა და ერთგვარი პროტესტია. მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო თავისი არის თუ კანონო გადაწყვეტილება სასამართლოს, ადამიანები დაემორჩილნენ ამ გადაწყვეტილებას და უკვე ისინი სამსახურში ვერ გავდნენ არა იმიტომ, რომ გაფიცულები იყვნენ, სამედიცინო პერსონალმა არ მისცა მათ უკვე ამის უფლება, რომ გასულიყვნენ და მეტროს ვაგონების შემადგენლობას დაეწყო მოძრაობა ქალაქში. მთელი იმ ხნის განმავლობაში დაანონსდა, რომ ეს გაფიცვა იქნებოდა შემდგომში გადაიდო 30 დღით. პრაქტიკულად ჩვენ ვისმენთ ულტიმატუმებით საუბარს თვითმმართველობის მხრიდან და არა კონკრეტულ შეთავაზებებს, რომ იქნება განხილულიყო ეს საკითხები და რაღაც შეთანხმებამდე მისულიყო. არც ის გვინახავს, რომ თვითმმართველობას რაიმე განსაკუთრებული ყურადღება გამოეჩინა და მიწის და სატრანსპორტო საშუალებები დაემატებინა, ან ხაზების გადაწყობა მომხდარი იყო, ან გარკვეულ ქუჩებზე მოძრაობის წესი შეცვლილი იყო, რომ რაზეც ახლა თავად საუბრობენ, ეს კოლაფსი არ შექმნილიყო უკაცრავად, მაგრამ ამ ქალაქში კოლაფსი არის მინიმუმ 20 წელია. სატრანსპორტო მოძრაობის ნაკადებს რომ ვუყურებთ და ნებისმიერ პატარა თქვა წვიმის წამოსვლაზე საოცარი საცობებია ქალაქში, რომ შეიძლება მთელი დღის განმავლობაში ვერ მიხვიდე ერთი ადგილიდან მეორე ადგილას. ამიტომაც ნაცვლად იმისა, რომ თვითმმართველობას ეზრუნა იმაზე, თუ კი გაფიცვა იქნებოდა, როგორ მოიხდინა მეტნაკლებად მაინც ხელი შეეწყო ამ პროცესის ისე წარმართვაზე, რომ მოქალაქეებს არ შექმნათ პრობლემა. ამის შესაძლებლად ჩვენ მივიღეთ ულტიმატუმების ენით საუბარი და ისიც მინდა აღნიშნო, რომ თბილისის მეტრო არ არის უნიკალური მოვლენა, სადაც მეტროს თანამშრომლები შეიძლება გაიფიცონ. ეხლა თქვენ სიუჟეტშიც ვნახეთ ჩვენ და მე პირადად მინახავს ბრიუსელში ყოფნის დროს, როგორ იყო გაფიცული მეტროს ხაზების ნაწილი. ლუფთანზა თუ შეიძლება გაიფიცოს გერმანიაში, უდიდესი ავიაკომპანია, რატომ შეიძლება რომ მეტროს თანამშრომელს უთხრავს ვინმე საქართველოში, რომ მეტროს თურმე არ აქვს სამუშაო საათებში გაფიცვის უფლება. ეს თავისთავად ერთის რომ ცუდი პრეცედენტი და გადაწყვეტილება იყო სასამართლოს, ძალიან ცუდ წინაპირობას ხნის შემდგომში მათ შორის, რომ ასეთი ტიპის სამსახურებს შეეძლოთ ამ უფლებით სარგებლობა.
კი ბატონო, ვიტალისაც მინდა რომ ვკითხო, ვიცი რომ თქვენც იმყოფებოდით გუშინდელ შეხვედრაზე, რა არის მათი მოთხოვნა, თქვით რომ იყო მერიც მისული შესთავაზა კონკრეტული წინადადებები, თუმცა ისინი არ წამოვიდნენ. სადამდე შეიძლება გაგრძელდეს ეს კონფლიქტი, ასე ვთქვათ, რა მოცემულობამდე შეიძლება მივიდეთ? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებლებს. სოციალურ სივრცეში ხდება სხვადასხვა სოციალური ჯგუფების სხვადასხვა აზრის გამოხატვა მეტროს მემანქანეების ხელფასებთან დაკავშირებით, თითქოს ამ ადამიანებს ძალიან მაღალი აქვს სახელმწიფო ანაზღაურება და სხვებთან შედარებით ისინი კარგ პირობებში იმყოფებიან, რაც ძალიან სამწუხაროა რეალურად. ან ამ ხალხს არ აქვს გათვითცნობიერებული ვიზა საუბრობენ საერთოდ და რამდენია მემანქანეების შრომა, არ არა და მეტროს მემანქანე თავის ღირსეული შრომის დაფასებას ითხოვს და ყველამ თავისი შრომა დააფასოს. ახლა მეტროს მემანქანე ვერ მოითხოვს მეხანძრების ხელფასების მატებას, ხო? ხა რაც შეეხება ამ ადამიანების რეალურ მოთხოვნას, ეს გახლავთ სამართლიანი მოთხოვნა გამომდინარე იქიდან რომ 2012 წელს რა ხელფასიც ჰქონდა ამ ადამიანებს და რაც იყო რეალურად ამ ხელფასების ყიდულ უნაროვანი სამოყარებლო კალათი რასაც წდებოდა, ზუსტად აი ამ დონის შენარჩუნება უნდა ამ ადამიანებს. 2012 წლის შემდეგ რეალურად ინფლაცია მოხდა ქვეყანაში, გაძვირდა სამოყარებლო კალათი, ეს ყველაფერი ეთყობა მათ ოჯახებს. მათ მაცივარს ეთყობა. ეს მინდა როცა მერია საუბრობს რომ მემანქანეების საუბრობს ულტიმატუმის ელით, გუშინ გამოჩნდა ყველაფერი, ხო? გარდა იმისა, რომ თვენახევრის განმავლობაში მემანქანეები კანონის სრული დაცვით აწარმოებდნენ მოლაპარაკებებს მერიას, ანუ ეს მარტივი არ არის გაიფიცოს ეგრევე ორგანიზაციათა მთელი პროცედურები აქვს დასაცველი, ხო? 21 დღიანი მოლაპარაკებების ვადა, შემდგომ კიდე გაფრთხილება, შემდგომ კიდე სასამართლომ ესეთი კანონო გაწყვეტილება გამოიტანა. ანუ მერიას ჩვენ უკვე თვალნათლივ ხედავთ, რომ მერიას თავიდანვე ჰქონდა ხისტი პოზიცია მათ მოთხოვნასთან დაკავშირებით, ანუ ულტიმატუმს რეალურად მერია აყენებს. გუშინ ბატონი კალაძე მივიდა მემანქანეებთან, ანუ გადადგეს ნაბიჯი ძალიან კარგია მივესალმებით, ანუ გაიხსნა ეს მოლაპარაკებების თითქოს რაღაც ფანჯარა, მაგრამ მისი შეთავაზება გაფიცურებდა გახდათ ის რომ გაიცათ ვილაპარაკოთ მაგაზე. ნუ ეს ახლა არასერიოზულია. რა არის რეალური მოთხოვნა? გუშინ ჩვენ ნახეთ სხვადასხვა მონაცემები ხელფასთან დაკავშირებით 1400-დან 1800-მდე გამოაქვეყნა მერიამ, მე მოგვიანებით მემანქანეებმა წარმოადგინეს საბანკო ამონაწილეები, სადაც ნათლად წერია რომ 1150, 1200-ია მაქსიმუმი ხელფასი. რეალურად რა თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ და რამდენით ითხოვენ? ანუ 45%-იანი მატებაზე იყო საუბარი. იყო საუბარი იმაზე, რომ გზავრობის გაძვირების გარეშე მერია ვერ შეძლებს ამ რესურსებს. რეალურად მოთხოვნა რა არის და ისინი მათი პოზიცია როგორია? ნუ ეხლა საუბარი იმაზე, რომ მემანქანეს მეტროს მემანქანეს 2000 ლარი აქვს ხელფასი, ეს არის გათვლილი ერთჯერად რაღაცა სოციალურ სფეროზე ზეგარონის მოსახდენა და ერთჯერადი ეფექტი აქვს ამას, იმიტომ რომ ძალიან მარტივია რა ამ ადამიანებს აქვთ დოკუმენტები, საბანკო ამონაწილეები, მათი ხელფასი მაქსიმალური გახლავთ 1200 ლარი. ანუ ის 2000 ლარი ეს არის სიცრუე, რომელიც გაჟღერდა რა სამწუხაროდ მერის მხრიდან. მემანქანეების მოთხოვნა კიდევ ერთხელ მეორე ფარი სამართლიანი მთელი პროფკავშირების სოლიდარულია მიუხედავად იმისა რომ ეს ორგანიზაცია არ არის საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანების წევრი ჩვენ ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით ამ მოვლენებს გაგრძელდეს შეიძლება იქამდე რომ პროფკავშირი არ მისცემს არავის საშუალებას რომ მუშა და წესიერი ადამიანი რომელიც ითხოვს თავის შრომის ღირსეულ დაფასებას დააჩაგვრინოს ვინმეს ნუ ეხლა მე ძალიან დიდ პატივს ხალხის მერს მაქვს ამ ადამიანის მიმართ სიმპათიები მაგრამ ჩას მისი წარსული პროფესიიდან გამომდინარე ეს თვისებები შეერჩა ამ ადამიანს ის მცველია და იცავს საკუთარ პერიმეტრს და კარგად მანიპულირებს პუბლიკასთან მაგრამ ერთი რამე უნდა შევახსენოთ ამ ადამიანს რომ გუნდში სადაც ის თამაშობს ეს გუნდი ეკუთვნის მემანქანეებს მეტად თქვენ საუბრობდით რომ ეს არ არის მხოლოდ მემანქანეების პროტესტი და ეთერს გარეთ მითხარით რომ შეიძლება შეუერთდეს მას მეტროს სხვა თანამშრომლები რამდენად არსებობს იმის საფრთხე რომ რეალურად გაფიცვა უფრო ფართო მასშტაბიანი სახე მიიღოს და პრობლემა კიდევ უფრო მეტად ამცირდეს წარიმართება მოვლენები თუ მხარეები დარჩებიან ესე დაპირისპირებულად და მთავრობა ხელისუფლება გამოიყენებს გაფიცული სამართლიანად გაფიცული ადამიანების წინააღმდეგ სხვადასხვა სადამსჯელო ღონისძიებებს მაგ შემთხვევაში ჩვენ მოვახდენთ სოლიდარულ აქციებს ორგანიზებას გავაკეთებთ და ეს უფრო დიდ ასე ვთქვათ პროტესტში გადაიზრდება მე იმედი მაქვს რომ ეს ასე არ მოხდება მე იმედი მაქვს რომ მხარეები მე ორივე მხარეს ვთხოვდა მოუწოდებ თუ მაქვს ამის უფლება რომ ორივე მხარეები კომპრომისის და კონსენსუსის ხარჯზე მოახდინონ შეთანხმება და ქალაქი ესეთ პარალიზებულ მდგომარეობაშია რა თქმა უნდა თითოეულ მემანქანეს რომელსაც გუშინ ვესაუბრეთ გათვითცნობიერებული და გააზრებული აქვს რომ მეტროთი ძირითადად სარგებლობს საშუალო ფენის ადამიანები კიდევ უფრო მათაწვებათ ეს ყველაფერი გააზრებული აქვს ამ ადამიანებს და არავინ ფიქრობს რომ მეტროს მემანქანეებს ეს არ აინტერესებს და მხოლოდ საკუთარ ჯიბეს უყურებენ უბრალოდ არ დაუტოვა ქალაქის მთავრობამ მათ მეტი გზა ყველამ დავინახეთ გუშინ
რომ თვენახევრიანი მოლაპარაკებების შემდეგ კიდევ შედგა ერთი მოლაპარაკება და პოზიცია ყოველთვის ნათელია, ხო, მერის პოზიცია გახლავთ ის, რომ არა, ხელფას არ მოგიმატებთ, გაიცათ 2019-ში ვილაპარაკოთ, მაგრამ ეს არ გახლავთ კონსტრუქციული ნაბიჯი ძალიან მარტივად რომ თქვა. კი ბატონო, ასე მინდა კითხოთ გუშინ მერის მოადგილემ ჩემს მეხსენებულმა ხმალაძემ, რომელმაც სამწუხაროდ უარი გითხრა დღეს სტუმრობაზე, თქვა რომ შეიძლება დადგეს მემანქანეების პასუხისმგებლობის საკითხი. თუ არსებობს სამართლებრივად რაიმე საფუძველი იმის, რომ ეს ადამიანები, თქვათ, მერია შეედაოს და თქვათ რაღაცა გაგრძელდეს დავა სასამართლოში, რა პერკეტები აქვს? რადგან ბატონმა ხმალაძემ თქვა, ალბათ უფიქრია კიდევაც, თუ რა პრინციპით შეიძლება რომ ეს დავა დაიწყოს თვითმმართველობა სატრანსპორტო კომპანიამ პირველ რიგში, მე როგორც ვიცი, იქ იშველიებდნენ შინაგან წესს, რომელიც ამბობს, რომ მემანქანე დასვენებული უნდა გამოცხადდეს სამსახურში, მაგრამ სასაცილო სიტუაციაში ვარ, სასამართლომ უთხრა, რომ არასამუშაო საათებში გაიფიცა, ის გაიფიცა არასამუშაო საათებში და ლოგიკურად სამუშაო საათებში დასვენებული ის ვერ გამოცხადდებოდა. ის ადამიანები თითქოს უნდა გასულიყვნენ სამუშაოდ, გამოცხადდნენ, თუმცა ოდესაც სამედიცინო შემოწმება გაიარეს, არც ერთ მათგანს პრაქტიკულად არ მისცა სამედიცინო პერსონალმა თავისუფლების მოსილების დავალდებულების შესრულების უფლება. ეს ლოგიკური გაგრძელებაა იმისი და იმ აბსურდული სიტუაციის, რომელშიც ჩვენ გვიწევს ყოფნა ამაში ერთნაირად მიუძღვით ბრალი როგორც სასამართლოს თავის გადაწყვეტილებით, თვითმმართველობას, რომელმაც არ გამოიჩანს თანადო ყურადღება თავის დროზე და საუბარი შანტაჟზე, რაღაცა ასე ვთქვათ, ულტიმატუმებზე თვითმმართველობის ხნეს არ არის კარგი, როდესაც ვლაპარაკობთ იმ ხელა კორპორაციაზე, რომელსაც ქვია თბილისის მეტრო, რომელსაც პრაქტიკულად ყველაზე მეტი მგზავრი გადაყავს დღის განმავლობაში ქალაქის მასშტაბით. ამიტომაც თუ სამართლებრივ პასუხისმგებლობაზე ვინმე დაიწყებს საუბარს, რა თქმა უნდა, ისინი მოქმედებენ შრომის კოდექსის ფარგლებში, ისინი მოქმედებენ სასამართლოს გადაწყვეტილების შესაბამისად, ისინი გუშინ იქ ვერ გავიდნენ სამუშაოდ არა, იმიტომ რომ მაინც და მაინც გაფიცულები არამედ იმიტომ რომ დროებით შრომის უნაროები იყვნენ პრაქტიკულად, მე იქ ვნახე არამედ სანამდე შეიძლება გაგრძელდეს ეს კონფლიქტი, რა პერიოდი შეიძლება იყოს და რა შეიძლება მიიღოს ანუ თეორიულად ეს კონფლიქტი შეიძლება საკმაოდ დიდხანს გაგრძელდეს, მაგრამ ეს ვერ გაგრძელდება დიდხანს ქალაქის ინტერესებიდან გამომდინარე, ამიტომაც შემხედრი ნაბიჯები ორივე მხარეს მხრიდან უნდა იყოს გადადგმული და ის რომ გუშინ პირველი მცდელობა იყო მოლაპარაკებებისა და მაძლევს იმის ოპტიმიზმის საფუძველს, რომ რაღაც ეტაპზე და ძალიან მალე ეს მოლაპარაკებები კონკრეტული შედეგებით დასრულდება, წინააღმდეგ შემთხვევაში მართლა საოცარ სიტუაციაში ვიქნებით ჩვენ, როდესაც პრაქტიკულად აუტანელი იქნება ქალაქში გადაადგილების და რთულ სიტუაციას უფრო მეტი სირთულე დაემატება. სამართლებრივ პასუხისმგებლობაზე მინდა დავამატო, რომ ჩვენ გუშინაც ვთქვით, რომ ახალგაზრდების ასოციაცია მზად არის თუკი თვითმმართველობა ან სატრანსპორტო კომპანია რომელიმე მემანქანესთან დაკავშირებით დაიწყებს სამართლებრივ დავას ან გამოვიყენებს სანქციებს დისციპლინური იქნება სხვადასხვა ფორმის, ჩვენ მზად ვართ რომ ადამიანებს დაუდგეთ გვერდში იმ მარტივის გამო, რომ ჩვენ თავიდან ვეთქვით, რომ ის აკრძალვა, რომელიც იყო გამოყენებული გაფიცვის უფლებით რეალიზებასთან დაკავშირებით, იყო არასწორი, უკანონო და შემდგომი პროცესებიც, რომელიც ამას მოყვა აკრძალვების ფორმატში და ულტიმატუმებით საუბარი, ესეც ასევე არის კანონს მიღმა. შესაბამისად, მე მგონია, რომ უკეთესია კონსტრუქციული მოლაპარაკების გზის არჩევა, ვიდრე საუბარი კონკრეტული პირების პასუხისმგებაში, მithema სახალხო დამცველმაც გააკეთა გუშინ ამ თემაზე განცხადება, სხვადასხვა ორგანიზაციებიც, მათ შორის იყო ერთობლივი განცხადებაც რამდენიმე ორგანიზაციის, ჩვენი ორგანიზაციის ჩათვლით, ასე რომ ეს პროცესი არც ისე მარტივია, როგორც თვითმმართველობას წარმოუდგენია. გუშინ დილით სულ სხვა ტონი ჰქონდა ქალაქში თვითმმართველობას, მაგრამ აღმოჩნდა, რომ საღამოთი მივიდა და მოლაპარაკება სადავო. მოქალაქეებს და პასუხისმგებლობა, ასე ვთქვათ, ვისეკისრება იმ შემთხვევაში, რომ დღესდღეობით მოქალაქეების დიდი ნაწილი პარალიზებულია და ვერ გადაადგილება. აი ეს თემა პასუხისმგებლობას თვითმმართველობა იმიტომ ყავს ამ ქალაქს არჩეული, რომ მან უნდა უზრუნველყოს. ის რომ შეიძლება არაოდენოვანი სიტუაცია შეიქმნას და მეტრო გაიფიცოს და ავტობუსების წყობლები გაიფიცონ, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს მზად უნდა იყოს ჩაანაცვლოს. ეს გაფიცვა ხომ არ ნიშნავს, რომ ერთ დღეს გაიღვიძეს ამ ადამიანებმა თქვენს რომ უნდა გავიფიცოთ. ამას მთელი პროცედურები ახდა, როგორც უკვე აღნიშნა აქ. გარდა ამისა 30 დღით მოხდა გადადება თავიდან ამ გაფიცვის და ლოგიკურად სწორედ თვითმმართველობას უნდა ეზრუნა იმაზე, რომ დაემატებინა მიწისძვრა და სატრანსპორტო საშუალებებზე ხაზები იქნებოდა, შეეცვალა გადაადგილების მარშრუტები. ეხლა ამას რო ვლაპარაკობ, ბედნიერი სულაც არ ვარ ამის გამბედნიერი, უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ მე გამიჩნდა განცდა, რომ თვითმმართველობამ სათანადო ყურადღება არ დაუთმო ამას და ალბათ იფიქრა უფრო, რომ ისინი არ გაიფიცებენ, რატომ უნდა გაფიცულიყვნენ, თუ კი ხედავენ, რომ პრაქტიკულად მათ ელაპარაკებენ ულტიმატუმების ენით და ეს მოცემულობა ამ ქვეყანამ გაიარა უკვე, სადაც მე ვყავართ ამ ულტიმატუმებით ენით საუბარს, ყველას ძალიან კარგად გვახსოვს. ამიტომაც უმჯობესია, რომ ორივე მხარე დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან, მაგრამ მათ შორის შეთავაზებები უნდა იყოს რეალური. მე გუშინ იქ არ მინახავს მარტო მემანქანები, ვნახე სხვა თანამშრომლებიც მეტროსი, მათ შორის ქალბატონებიც და მინდა ისიც თქვა, რომ ისინი ზოგადად იქ გაფიცული ადამიანები წუხდნენ, რომ მათ დიდი ბოდიში და საპირფარეშოების სარგებლობის უფლებასაც არ აძლევდნენ, ისევე როგორც თქვა, წყალი რომ მიეღოთ და თავად უზრუნველყოფდნენ შემდგომში ამ ყველაფერს.
ეს არ მოქმედებს არც კარგად თვითმმართველობის იმიჯზე და არც ზოგადად არ არის სწორი ნაბიჯი ჩემი გადასახედით. და ბოლოს მინდა მოკლედ ვიკითხო, ბატონო ვიტალი, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, გუშინ არაერთი საზოგადოებაში ჟღერდებოდა ესეთი კითხვაც, ასე ვთქვათ, ისმოდა, თუ არსებობს რაიმე ჩანაცვლების საშუალება მემანქანეების კუთხით, რამდენად აქვს ვთქვათ რაიმე რესურსი თუ არსებობს იმის, რომ მიღმა მემანქანეებისა 240 ადამიანებს რაიმე ფორმით მოხდეს ჩანაცვლება, რა ინფორმაცია აქვს? როდესაც საუბრობდი იმაზე, რომ მემანქანის პროფესია გახლავთ ურთულეს პროფესია და ის ანაზღაურება, რომელსაც მემანქანე იღებს, არ არის შესაბამისი, მაგას გულისხმობდი. ერთი ის, რომ ძალიან რთულ პირობებში პრაქტიკულად მიწის ქვეშ უწევთ ამ ადამიანებს მუშაობა და ეს მოითხოვს გარკვეულ უნარჩვევებს, ეს მოითხოვს ძალიან დიდ პროფესიონალიზმს და ეს ადამიანები სწავლობდნენ ამ პროფესიაზე და განათლებით პროფესიით არიან მემანქანეები. შესაბამისად, ამ ხალხის ჩანაცვლება შეუძლებელია, მე თუ მეტეს როცა პრაქტიკულად ესასწავლებელი უკვე ჩვენს ქვეყანაში არ არის რა. და იყო მცდელობა მერიის მხრიდან, უბრალოდ სატრანსპორტო კომპანიის მხრიდან, კიდევ 7 ადამიანი, ასე ვთქვათ, გადაამზადეს, მაგრამ როცა გაფიცულია 240 მემანქანე, შეუძლებელია 240 ადამიანი, 30 ადამიანი გადამზადდა საბოლოო ჯამში ჩემი ინფორმაციით, თუმცა ეს პრაქტიკულად არაფერს არ ცვლის, იმიტომ რომ პროტესტი არის მასშტაბური და აბსოლუტურად სამართლიანი პროტესტია. ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ კონსენსუსი შედგება და მოусვენს ქალაქის მთავრობა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. იმედს ვიქონიებთ, რომ პრობლემა ნამდვილად მოგვარდება და თბილისის მერია მიიღებს შესაბამის ზომებს იმისთვის, რომ თბილისში არსებული სატრანსპორტო კოლაფსი რამენაირად დროის უმოკლეს ვადაში ამოიწუროს. სულხან სალაძე, საიას თავმჯდომარე და ვიტალი გიორგაძე, რკინიგზელთა პროფკავშირების თავმჯდომარე იყვნენ საქმიანი დილის სტუმრები.